ყველა რო გითხრათ, ეკითხვა მეც მაქვს, ანუ რატომ მესმის რომ ბევრი კითხვა დაისვა, მესმის რომ ესე ვთქვათ, ზოგადად კომუნიკაციის ნაწილში იყო რაღაცა დეფიციტი, თუმცა იყო ეს ძალიან მნიშვნელოვანი, ამას ხაზი გაუსვათ კომუნიკაციის ნაწილში ფართო საზოგადოებასთან. კი ბატონო, მაგას ვაღიარებთ და შეიძლება ეს უფრო კარგად წარმართულიყო არა მარტო ამ პროექტის მიმართ, არამედ ზოგადად ჰიდროენერგეტიკის და ზოგადად ენერგეტიკის მიმართ, მაგრამ ის თუ რატომ, მაგრამ ადგილზე ხო, ეგ არის მნიშვნელოვანი, რომ ადგილობრივებთან კომუნიკაცია მიმდინარეობდა საკმაოდ კარგი ხანი, ბოლოდან რომ დავიწყოთ, ესე ვთქვათ, თვითონ ამ კომპანიამ, ENCAM, ესე ვთქვათ, ENCAM არ უბრალოდ ნორვეგიულ-თურქულმა კონსორციუმმა, იმიტომ რომ ნორვეგიული ნაწილი ძალიან აქტიურობდა და ესე ვთქვათ, აი დასავლური სტანდარტებით ჩაატარეს, საკმაოდ მაღალ ანაზღაურებადი კომუნიკაციის და სოციალური საკითხების მენეჯერი ყავდათ, 4 საკომუნიკაციო ცენტრი იყო გახსნილი ამ რეგიონში, სადაც ადგილობრივებს შეეძლოთ ესე თქვა კომუნიკაცია უპრობლემოდ და პრინციპში ამის შედეგი იყო არის ის, რომ 274 ოჯახიდან 273-თან შეთანხმება მიღწეულია და 267 უკვე კომპენსაცია აქვს მიღებული. დაუბრუნდეთ იმას ფართო საზოგადოებასთან, მაგას ვაღიარებთ, მაგრამ მეორე პრობლემას ხედავთ იმას, რომ კითხვები ისმება და ამის პასუხების მოსმენა არავის არ უნდა. არსებობს უამრავი კვლევა, ანუ საიდანაც დაიწყო ზოგადად ეს პროტესტი, რომ არ არის საკმარისი კვლევები, რაღაცა თქვა ტექნიკური პრობლემები აქვს და ამ შემდეგ. ეხა მაგას არავინ აღარ საუბრობს, მიუხედავად იმისა, რომ პასუხები არსებობს და არის ესე თქვა რაღაც პოლიტიკურ წრილში აყვანილი. რომ თქვა რაღაც პრემიერმა გახარია მაგოს პასუხი, ანუ გახარია აღარ არის ეხა პოლიტიკურ ველში გასაგები ეხა იქ თქვა თავის პრობლემა. კი ბატონო, თუნდაც თურნავას, ანუ რა პრობლემას მოაგვარებს ხო ესა? არა, ერთ-ერთი იმაში იყო რომ უკვე ხო, ერთად ხო, ნუ ხო ყველა პასუხისგებლობა პირმა. კი ბატონო, ხო, ანუ რა შეიძლება ეხა ამან მოაგვაროს, ანუ თუ ჰენსი საჭიროა და თუ ის უსაფრთხოა, ამის მოდით რა, ამაზე ვისაუბროთ და ჩვენ გვაქვს იმის არგუმენტები და იმის რწმუნებულება, რომ ეს ესე ვთქვათ უსაფრთხოა და ამის დარწმუნება შეგვიძლია. თუ რაღაცა კიდევ გამოსასწორებელია, ესეც უნდა აღნიშნოს. შორს ვართ იმაზ რისგან, რომ ყველაფერი არის იდეალურად და არ შეიძლება, ანუ ყველა პროექტი არსებობს, რა თქმა უნდა, გამოსწორების, ესე ვთქვათ, გაუმჯობესების ადგილი. კი ბატონო, მოვძანდით და კონსტრუქციულად თუ ვიღაცა გვეტყვის, რომ სადღაც შეიძლება რაღაცა კვლევა უკეთესად, ანუ რაღაცა კომპონენტი დაემატოს, ან არ ვიცი, მე მშენებლობისას, რა ვიცი, ესა ბეტონის რაღაც დავამატოთ, იმიტომ რომ უფრო მყარი იყოს. კი ბატონო, ღია ვართ ჩვენც, როგორც ასოციაცია, სულ ლობირებთ ამას, რომ სტანდარტები იყოს ამაღლებული და თვითონ კომპანიას რამდენად ჩემთვის ცნობილია, ამისთვის ღია არის, რომ ესე ვთქვათ, ამ გამოსწორებაზე ისაუბროს, მაგრამ არ მიდის სამწუხაროდ არავინ, არც ამ აკადემიურ სივრცეში, კონსტრუქციულ წრილში არ სურსაუბარი და ჩემთვის წარმოუდგენელია ხა, გინდათ ეთერებში, გინდათ რა ვიცი, კარვებში, გინდათ აი ამ პროტესტით ეს პრობლემები მოგვარდეს. მე ვერ ხვდები რატო არ ვждებით და რატო არ ვარჩევთ იმ ყველა კითხვებზე პასუხებს, როდესაც ჩვენ თავაზობთ ამ დარგის სპეციალისტები და რატო ითხოვენ მას და მაინც, ხო უკვე ეკონომიკის მინისტრს არა, პრემიერ-მინისტრს, ანუ რა უნდა უთხას პრემიერ-მინისტრმა დარგის შესახებ? მე ვერ ხვდები, ანუ რა პასუხი უნდა მიიღოს სეისმოლოგიურ რისკებზე პრემიერ-მინისტრისგან ვარლამ. ეს არის პროექტი, რომელიც არის ყველა ხელისუფლების და ყველა პოლიტიკური ინტერესების უფრო ზემო და სხვათა შორის ეს გამოჩნდა ამ ბოლო დროს, თუ რამდენი სხვადასხვა ტიპის პოლიტიკური ძალა და ჩაერთო და მხარის დაუჭირა ამ პროექტს, იმიტომ რომ ყველა ხვდება, რომ ეს არის ეროვნული ინტერესების პროექტი და იყვნენ ნაცებიც, რა ვიცი მე, ქოცებიც, გირჩებიც და ასე შემდეგ, ვინც იძახიან, რომ ეს პროექტი ჩვენი ქვეყნის მნიშვნელოვანია beyond ჩვენი პოლიტიკური ინტერესებისა, ხო? ჩვენ სამოქალაქო საზოგადოება უნდა გავერთიანდეთ, რომ არც ხელისუფლებამ არ დათმოს ეს პროექტი და არც კომპანიამ არ დათმოს ეს პროექტი და არ გახდეს ეს პროექტი საბოლოო ჯამში ისე არ გადაწყდეს, მოდი არ მინდა ესე ვთქვათ, როგორც გარკვეული ჯგუფი ადამიანების სურვილი იქნება და საბოლოო ჯამში მხოლოდ და მხოლოდ რუსეთის ინტერესები იქნება. ეს სწორედ მაგიტომ უნდა ვიყო ძალიან ვრცხილად, რომ ხელისუფლებაც უნდა ვაკონტროლოთ, რომ არ დათმოს ეს ნაბიჯი და არ მოუწიოს, იმიტომ რომ თქვათ არ ვიცი მე ხა თქვათ იმის მუნიციპალური არჩევნების წინ ანგარიში გაუწიოს რაღაცა თავის ამორჩევას. მაქსიმუმი შეეცადა ახლა სახელმწიფო, იმის იქით ეს ინვესტორი უბრალოდ აღარ დარჩებოდა და კიდევ ერთხელ ვერ ვხედავ ვერაფერს, რაც საერთაშორისო პრაქტიკაზეც არ არის გამოყენებული. ჩვენ ასევე მუშაობთ დაუკვეთეთ დენტონს. დენტონსი არის საერთაშორისო იურიდიული კომპანია 1795 წელს არის მეგონი დაფუძნებული, რომ ეს კონტრაქტი შეედარებინა მსოფლიო ბანკის PPP სტანდარტების PPP კონტრაქტების გაიდლაინებს. ანუ მსოფლიო სტანდარტი რა არის, რომ იმას შეადგენს არა რეგიონის სტანდარტს, ხო, არამედ მსოფლიო სტანდარტს და იქიდან რამდენია deviation-ი, რომ შევხედოთ. მე ხა შედეგი ჯერ არ ვიცი, მაგრამ ნუ დარწმუნებული ვარ, რომ არ იქნება ხა იქ არაფერი ისეთი მნიშვნელოვანი გადახვევები, მაგრამ თან აქ უნდა ვისაუბროთ, რას ვადარებთ, ხო?
ანუ რეგიონს უნდა შეადარო ხა გერმანიაში როდებს ინვესტორი ხელშეკრულებას, რა თქმა უნდა, სახელმწიფო ბევრად ნაკლებ რისკებზე იღებს თავის თავზე სტაბილურობიდან გამომდინარე, მაგრამ ჩვენ რეგიონში მე ვფიქრობ ძალიან დაბალანსებულია ეს ხელშეკრულება და იგივე თურქეთში ხა მაგალითად ეხა თქვენ რომ 1 მილიონის ინვესტიცია განახორციელოთ, 1 მილიონის და არა 800-ის, უფრო მეტ ტარიფს გადაგიხდით თურქეთის სახელმწიფო, ანუ 7.4-ია ჰიდრო შემთხვევაში და თუ ადგილობრივ წარმოებას გამოიყენებ კიდე 9000 რაღაცამდე ადის, ხო? ანუ თურქეთში, რომელიც ახლა ვერ შევედრებით, ხო, ბევრად სტაბილური ქვეყანაა, მაინც ეკონომიკაც ბევრად მზარდია და ასე შემდეგ, იქაც კი უკეთეს პირობებს დაავადებენ, როდესაც ესე თუ განახლებადი ენერგიის ათვისებაზეა საუბარი და რატო უნდა ჩატოს საქართველოსში ვერ გავიგე უარეს პირობებზე ინვესტორმა, მე ვერ ხვდები. იგივე თუნდაც, რა ვიცი, მე ენერგოპროს, ანუ აი ესები, რომელიც არის ახლა რა დანარჩენი ესი ერთად უმეტესობა იქიდან ენერგოპროსია, იგივე თელას და ინტერაოს, ანუ თელასი არის სამფუძნებელი, არის სახელმწიფო რუსული სახელმწიფო კომპანია, რომელსაც აი 9 ჰესების სახით გადაეცა, ასევე ძალიან გზელვადიანი ხა ისიც კომერციული საიდუმლოებაა და არ მაქვს ამის უფლება, მაგრამ მაშინ რატო არავინ არ აღშფოთდა და მაშინ რატო არავინ არ გამოვიდა, რომ ქართული მიწა რუსებს მიაქვს, რუსულ სახელმწიფო კომპანიას, ეს არ არის თან კერძო კომპანია, ხო? ანუ შესაბამისად ესეთ манипуляცია ჯერ რეზერვუარის ქვეშ მიწა ვის იქნება, ანუ რაღა მნიშვნელობა აქვს, ან კაშხლის, ანუ ჰიდრონაგებობის ქვეშ მიწა. მეორე, როგორ წარმოგიდგენიათ, რომ 800 მილიონი დოლარი განახორციელოს ინვესტიცია კომპანიამ, ისე რომ მიწა მისი არ იყოს. ან ეს როგორ განახორციელებს, ან რომელი ბანკი მისცემს ასესხებს ფულს, რომ გზაში სუსაშროება არსებობდეს, რომ მიწა სხვისია და შეიძლება მან გაყიდოს. ანუ ზედ 800 მილიონი დააშენოს და მე რა ვიღაცამ შეიძლება ეს გაასხვისოს, ხო? ეს ხო წარმოუდგენელია, ანუ ჩემთვის ეს არის აბსურდის იმეებიდან, რა ქვია, ზღაპრებიდან. ხა რატო 99 წელი? იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი ჩვენი კანონმდებლობის ესე ვთქვათ მაქსიმუმი აღნაგობის კუთხით, რაც შეიძლება რომ გაიცეს და მეორეს საქართველოსიც არსებობს, აი ზაჰესი არის ყველაზე ხანდაზმული ჰესი, რომელიც ჯერ კიდევ ოპერირებს. 1928 წელს აშენდა, ანუ მალე შეუსრულდება 100 წელიწადი, რომელიც ოპერირებაში ეკიდება და კიდევ მუშაობს. ანუ შესაბამისად ეს ლოგიკაა და არსებობს ევროპაში კიდევ მართლა დანამდვილებით ასრიანი ჰესები, რომ ანუ მისულ მინიმუმ 100 წელი შეიძლება ჰესმა ოპერირება განაგრძელოს და ესა განახორციელოს და აქედან გამომდინარე, ხო, თავისთავად ჩვენი ეს ესა რა ქვია, ვინც ინვესტიცია განახორციელა, უნდა რომ მისი ექსპლუატაციის პერიოდი იყოს მის საკუთრებაში. მეორე ვარიანტი არის, როდესაც აი ბიოთის ტიპის ხელშეკრულებები იდება, build operate and transfer, ანუ როდესაც გარკვეული პერიოდით შენ აშენებ, ოპერირებას გაუწევ და მერე შეგიძლია უკან დაუბრუნო სახელმწიფოს, რა როგორც იყო ნესკრა შემთხვევაში. მაგრამ ამ შემთხვევაში ტარიფი უფრო მაღალია, ხო? ანუ თუ ჩვენ ახლა რაღაცა ვთქვათ, 15 წელიწადში მოთხოვეთ დაბრუნება უკან მიწის, მაშინ 6.2 ცენტი აღარ იქნება, იმიტომ რომ საკუთარ ფულზე სამოღებასაც ვერ მოასწრებს 15 წელიწადში, ხო? ანუ მაშინ იქნება რაღაცა 10 ცენტი. ჩვენი ქვეყანა დაზიანდება მხოლოდ და მხოლოდ იმითი, თუ ენკასნაირი კომპანია და ერთ-ერთი ალბათ უკვე სანთლით საძებნელი ინვესტორებიდან ერთ-ერთი უკანასკნელი წავა და დაიხურავს ქუდს ამ ქვეყნიდან, საბოლოო ჯამში ამ წასვლით იზარალებს მხოლოდ ჩვენი ქვეყანა. იგივე ესე ვთქვათ რაღაც კომპენსაციების კუთხითაც, ხო, უკვე რაც არის დახარჯული და მათ შორის კომპენსაციები ადგილობრივებთან გადახდილი, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს იქნება ძალიან ცუდი მესიჯი ინვესტორებთან, ხო, ანუ მომავალ ინვესტორებთან. თქვენ ახლა წარმოიდგინეთ, რომ თუ თეორიულად ვიშოვოთ, მე ვეღარ წარმოვიდგენია ეგა, მაგრამ თუ ვიშოვოთ ვიღაცა ინვესტორი, რამდენად კიდე უფრო მეტ გარანტიებს მოითხოვს, რომ ჩამოვიდეს ჩვენ ქვეყანაში, ჩადოს 800 მილიონი აი ამ ესე ვთქვათ გარემოში, რომელიც ამ ქვეყანაში ეხა არის, ხო? ანუ ფაქტიურად უკვე წარმოუდგენელი იქნება, ანუ ბევრად გაუარესდება ჩვენი მდგომარეობა. მე არ მესმის ასევე ის მოთხოვნა, რომ დიალოგზე წამოვალთ ხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ესე ვთქვათ ის ჩვენი მოთხოვნა დაკმაყოფილდება. ანუ უკვე შანტაჟის ენით საუბარია, იმიტომ რომ თუ ჩვენ პროცესი მიმდინარეობს, ხო? ანუ შესაბამისად ჩვენ უნდა ეს ან უნდა დავადასტუროთ, რომ ეს პროცესი სწორი მიმართულებით მიმდინარეობს, ან უნდა დავადასტუროთ, რომ არასწორი მიმართულებით მიმდინარეობს და გავაჩეროთ, მაგრამ ჯერ გავაჩეროთ, ანუ თავარი მოთხოვნა რაც არის, ის უნდა მოვახდინოთ და მე ვისაუბროთ, მე რაღაზე უნდა ვისაუბროთ, ხო? წავა ეს კომპანია დაიხურავს ქუდს და ისე და ისე დაზარალდება ჩვენი ქვეყანა. მეტი არაფერი არ მოხდება. გარდა ამისა და ჩვენი დამოკიდებულება გაიზრდება მეზობელ რუსეთზე. სხვა მეტი არაფერი არ მოხდება და საბოლოო ჯამში მივალთ იქამდე, რომ გუბერნიად ჩამოყალიბდებით. ჩემთვის თავარი შიში ეგ არის. ანუ კიდევ ერთხელ, ჩემთვის არის მნიშვნელოვანი, რომ პირველ რიგში ჩვენ გვაქვეყანამ ნახოს ისარგებლოს ამ ინვესტორით და ამ პროექტით და ასე ვთქვათ, არ მოხდეს საბოლოო დისკრედიტირება სექტორის და ნუ ზოგადად საინვესტიციო პოლიტიკის ჩვენ ქვეყანაში. და მეც ვფიქრობ, რომ ძალიან ახლოს არის ის კომპანია იქამდე, რომ თქვას, რომ ჩემთვის საკმარისია და მე აღარ მინდა
და ხელშეკრულება ამოიღოს და თქვათ ის იქ ზუსტად ეს პოლიტიკური რისკი უდევს რომელიც არის სახელმწიფოს რისკი და გასაგებია ხო ისეთ მე რომ კითხო უნდა ყოფილიყო ეგრეც და გამოიყენოს ეს საბაბი და აიღოს უკან თავისი ესე თქვა დახარჯული თანხა კომპენსაცია და დაიხუროს ქუდი ანუ ზუსტად ეგ არის მნიშვნელოვანი რომ ამიტომ უნდა გაუფრთხილდე და ამიტომ ყველანი ძალიან პასუხისგებლობით უნდა მოვეკიდოთ როდესაც საუბრობთ რომ არ უნდა აშენდეს და ენკა უნდა გავიდეს ამ ქვეყნიდან მასერ კესტამბულის ბირჟაზე არის ესე თქვა ლისტინგი ამ კომპანიის სადაც ანუ ნიშნავს რომ ესეთი საერთაშორისო ეს კომპანია და არა თურქული ანუ იგვინარე აქციონერები ჩვენთვის ხო გაუგებო ეს არის ყოველთვის ჩვენ არ ვიცით და მეორე ხრივ რა თქმა უნდა იმიჯი არის მნიშვნელოვანი იმიტომ რომ ესე თქვა აქციები ვაჭრება და ეს აქციები შეიძლება ხო ამ ყველაფერი სიტუაციის გამო ძალიან დაბლა წამოვიდეს და ბევრად უფრო დიდი ზარალი ნახოს ფინანსური ვიდრე შეიძლება თქვა ანუ ამახვანის პროექტმა მოუტანოს თეორიულადაც უკვე ჩემი განსახედიდან აქედან გამომდინარე კი ნამდვილად ეს სიტუაცია არის ესე თქვა ძალიან წკიბზე მისული და ძალიან საფრთხილო ამიტომ ხოლო ჩვენი ქვეყანა იზარალებს